Oh, the weather outside is frightful, but the fire is so delightful. And since we've no place to go, let it snow, let it snow, let it snow. Man, it doesn't show signs of stopping, and I brought me some corn for popping. The lights are turned way down low, let it snow, let it snow. When we finally kiss goodnight, how I'll hate going out in the storm. But if you really hold me tight, all the way home I'll be warm. And the fire is slowly dying, and my dear, we're still But as long as you love me, let it snow, let it snow and snow. ჩემი შვილია დაბადებული ღორის წელში და მიხარია რომ ახლა მისი წელი მოდის და რა ვიცი ჰოროსკოპითაც რა ვიცი წარმატება სპირდება. ორი არის როგორც ხვდები მაინც სიმდიდრესთან ქონებასთან გაიგივებული, იმიტომ რომ ხშირად ამობენ რომ ღორი ხო არ არის ადამიანი, როცა რაღაცა ბევრი უნდა, რაღაცა ბევრი ჭირდება. საწყალი ღორი არაფერ შუაში არ არის ღორის გრიპთან. და სატყუილა ქვია მისი სახელი, ასე ვთქვა ამ კრიპს და არის სხვა შემთხვევები აღწერი, როდესაც ადამიანებიდან გადაედო ღორებს, მაგრამ თვითონ ღორები ნამდვილად არაფერ შუაში არ არიან. ღორი და ისიც ვარდისფერი. რაღაც ალბათ იმ რეალობას გავს, რაც ჩვენთან არის დღეს ქვეყანაში. ღორის წელი, ნუ არის საერთოდ ბარახის მომტანი წელი, სიკეთის მომტანი წელი. ღორის წელი გვეუბნება, რომ ჩვენ დავიცავთ პოზიციის უფლებას მაქსიმალურად იმ წლის განმავლობაში. ღორი და ისიც ვარდისფერი, ფუმფულა და საყვარელი და კეთილი. ასეც უნდა იყოს ღორი და ასეც იქნება. მახსოვდება 2018 ზოგადად არაინფორმირებულობით. 2018 წელი უპირველეს ყოვლისა ჩემთვისაც საქართველოს ისტორიისთვის არის ქალი პრეზიდენტის არჩევის წელი. ძალიან საინტერესო ინიციატივები შეუთავაზა მთავრობა და პრემიერ. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ის, რომ ახალ წელს ნახევარ მილიონი საქართველოს მოქალაქე ვალის გარეშე შეხვდება. რა მინდა რომ მომავალ წელს აღარ იყოს, არ მინდა იყოს ეს კინკლავა, არ მინდა იყოს თავისუფლება უზრდელობისათვის, არ მინდა იყოს თავისუფლება პროვოკაციებისათვის, მინდა იყოს თავისუფლება აზრის გამოთქმისათვის, მინდა იყოს თავისუფლება რეალური ცვლილებებისათვის, მინდა იყოს თავისუფლება შემოქმედებითი საქმიანობისათვის, მინდა იყოს თავისუფლება შრომისათვის, მინდა ადამიანებს ჰქონდეთ ენთუზიაზმი და იმედი მომავლისა. თუ წელს შევაჯამებთ, ალბათ შესაძლებელია უკეთესი ყოფილიყოს, ყოველთვის უნდა ადამიანებს რომ ყველა წელი კიდევ უფრო წარმატებული იყოს, მაგრამ როცა წინა საახალწლო გაწყობო, სწორედ ეს გვინდა რომ წასულ წელს და მიმავალ წელს მადლობა გადაუხადოთ და კიდევ უფრო მეტი იმედებით, კიდევ უფრო მეტი პერსპექტივებით, წარმატებებით შევერევოთ 2018 წელს. ძალიან კარგად გამახსენდება რომ წვანე ბაფთა გამიკეთეთ დაჟინებული თხოვნით. არა, უმთავრესი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო სპორტული მიღწევები და ახალწლოს უფრაზე, რაც ტრადიციულად ქართულად რაც არის ხოლმე საცივი აუცილებლად. ნუ საახალწლოს უფრაზე გოზინაღი არის ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი ჩემთვის. და ახალწლოს უფრაზე გამორჩეული კერცი. ალბათ არ. ხომ არა, როგორც ხდება, გეტყვი ახლა. მარხო არის ახალწელს და მარხოს რო ვიცავთ წარმოიდგინე კოჭიდას სასაც ძალიან ძნელია თან სატელევიზიო ეთერში ვისაუბრებ ეს რომ პარკულობდა ამჭავ ხორცს ეს ეს უკერპული ძნელი სატკველი ეს ხასაბი ოლთის არის კოზინაღი და სხვადასხვა ქვეყნიდან სხვადასხვა ტიპის სამზარეულოდან ერთი წარმომადგენელი ჩაი და ხაჭაპური ეს არის ჩემთვის ყველაზე კარგი საახალწლოთ. რადგან ძალიან მიყვარს საცივი, ამიტომ რა თქმა უნდა საცივი აუცილებლად იქნება. იქნება ასევე აუცილებლად გოზინაღი. ყველაზე მეტად მიყვარს გოზინაღი. სულ მიყვარს და სულ მიყვარს, რატომ არის მხოლოდ გოზინაღი ახალწელს? რატომ არ შეიძლება იყოს აღდგომასაც გიორგობაზე?
მარიამობაზე. სულ შეიძლება იყოს კუზინარი, მქონია რომ კუზინარის დრო სულ არის, არა მხოლოდ ახალწო სუფრაზე. ახალწოს გეზელი ხდებით, იმიტომ რომ ხიზლად უნდა შევეგობოთ ახალწელს, ერთი ჭიქით, რომელსაც ვაცილებთ ახალწელს და მეორე ჭიქა, რომელსაც ვეგებებით ახალწელს. როცა ცოტა უნდა მივიღოთ სასმელი, ანუ ზომიერად, არა ქართულად, არამედ ზომიერად, ალბათ ესეთ დრო საფერავს გეახლებით. ცითელი ღვინო. ვისკი და კონიაკი, ხათაშორის სარაჯიშვილი, ბუბუტეიშვილის კონიაკი. ო, ტეკილა მიყარს. თოვლის ბაბუა ყოფილა კი პიროსულთან მიმართებაში, მაგრამ იმდენად უნიჭოდ გამომივიდა იმის ფერენს ცდელობას თავი დავალებ. მიხვდა რომ არ ვიყავი თოვლის ბაბუა და ვიყავი მამა. თოვლის ბაბუის როლში ჯანშანაც ვიყავი, როცა მეულეცე ხალხს ახალი წელი, ისინი რა ეცოდნენ, ვინ იყო, ვინ იმალებოდა ამ თოვლის ბაბუის უკან. ბავშვობაში რა თქმა უნდა მჯეროდა და ძალიან მომწონდა. Ну, ჩვენ დროს თოვლის ბაბუა ცოტა განსხვავებული ვიზუალით იყო, თუმცა მჯეროდა ეს და მე მეცაც გეტყვით, თუ კი ვინმე რაიმე საჩუქრებს გაიმეტებს, ეხაც დავიჯერებ რომ არსებობს თოვლის ბაბუა. ბატონაცა. თოვლის ბაბუა ყოფილვარ. ყოფილვარ თოვლის ბაბუა ოჯახში ფორმით, განსაკუთრებით ჩემი შვილები ხალხის უბნამაზე. ყველას მეტად კი ალბათ თავის ბაბუას მოლოდინი აქვს, ჩემს პატარა გოგოს 3 წლის ანას, რომელიც ელოდება, როდის მოუტას თავის ბაბუას საჩუქარს. წერილები მიღებულია, დავალება უნდა შევასრულო. ჩემი ფუნქცია საახალწლო პერიოდში ალბათ არის ერთად საჩუქრების შეძენა. ძირითადად მე ვარ ხოლმე თავის ბაბუა, ბებია. თოვლის დედა და мама, ასე ვთქვა. თოვლის ბაბუა მე არ ვყოფილვარ, ახლაც რამდენჯერმე ოჯახში ვარი უთხარი, ნუ მომატყუებინებ შვილიშვილებს, კომე შვილიშვილებს, ტყუილს ვერ ვაკადრებ. თუმცა საჩუქრებს ყიდულობ ხოლმე. ექსკლუზივი თქვენია, პირველად ვარ სანტას ფორმაში, ესე ვთქვა. თუმცა ალბათ თოვლის ბაბუა ყოფილვარ. ოჯახში შინაური პატარებისთვის რაღაცები მიჩუქნია, მომიტანია, სიურპრიზები გამიკეთებია. ახალწელს ხვდები ალბათ ოჯახთან ერთად, ჩემ შვილებთან და ჩემს ოჯახთან ერთად და ასევე ვიღებ მონაწილეობას სუფრის გაწყობაში, რა თქმა უნდა, სასმელებით მომარაგება, ჩვენი დამსახურება, ჩვენი მოვალეობა ამ თვალსაზრისით. თავი მომარაგებელი მე ვარ. მომარაგებელი, რომელსაც საახალწლო სუფრისთვის ინგრედიენტები რაც არის, მენიუს ჩაუნათვალი და უზრუნველყო ჩაუბარო დიასახლის, რომ მან სხვადასხვა გემრიელობები მომზადოს. ჩემი ფუნქცია საახალწლო სამზადისში ალბათ ხელის შეშლა. ოდიალი. მომარაგებაში წარმოაჩინე ოთ ფუნქციაში. ჩემი მედად თუ დარჩენ მომარაგებაში შეიძლება მომარაგებლები დარჩენ. ჩემი ასე თქვა დატვირთულობიდან გამომდინარე პრაქტიკულად არ მაქვს ხოლმე შეხება სხვა სამზადისთან, იმიტომ რომ ნუ ჩემ სამუშაო არ ჩერდება ხოლმე ახალწელსა და ხანდახან ახალი წლისთვის მისულვარ ხოლმე სახლში პირდაპირ. სახალხო ბიუჯეტი. ეხა შეზღუდული მაქვს. დაახლოებით 500 ლარი. ესე ზუსტად რა თქმა უნდა არა გვაქვს გათვლილი რა იქნება, თქვათ იქნება ეს 300, 500 თუ 1000 თუ რა იქნება, მაგას ვერ გეტყვით. შეიძლება ცოტა ნაკლები გააჩნია სიტუაციას და გემოვნებას რა თქმა უნდა. შეიძლება დაარის ჩემთან ხოლმე მთელი ესე იგი 31 დეკემბრიდან 14 იანვრის ჩათვლით სულ მოდიან და მიდიან სტუმრები, ასე რომ ძალიან დიდი ბიუჯეტი შეიძლება ამას. ალბათ ვთვლი რომ რა ვიცი, ნუ ახლა 200 ლარი ალბათ საკმარისი უნდა იყოს. შეიძლება მეტი იყოს, გააჩნია ოჯახს. მეკოლეს რის მიხედვით არჩევ? მე კლეიცი თქვენ რომ ალბათ ჯობია რომ ოჯახის ახლობელი იყოს, იმწოს როცა მაგალითად მე ოჯახის შექმენი ჩემი დიშვილი იყო მეკლე და იმის მერე აუგზალე მეკლეობა რომ კიდე ახალი ოჯახი აშენა. მეკლეობის ტრადიციასთან დაკავშირებული ბავშვობაში დილით გაგვაღვიძეს მშობლებმა მე და ჩემი ძმები და გვითხრეს რომ აი ეზო უნდა დაიაროთ, იქ რაღაცა პროცესი შეასრულოთ და ჩვენ შევეცადეთ რომ ეს გაგვიკეთებია ზედმიწევნით. თუმცა ეს ზედმიწევნით იმდენად დიდი ხანი გამოვიდა რომ შობლებმაც დააგვიანეს სამსახურში, ჩვენც დავაგვიანეთ სკოლაში,
და ესეთი ძალიან გაწელილი პროცედურა გამოგვივიდა. ჩვენ ვართ ხოლმე ძირითადად ვენაცვლებით მეკვლე, ოჯახის წევრები ერთმანეთს ვენაცვლებით და ჩვენ ვართ ხოლმე ერთმანეთის მეკვლეები. ისევ ამას ვამბობ, რომ ეს ყველაზე გუძროფელი და ყველაზე საყვარელი ადამიანების დღესასწაულია. ამიტომ ყოველთვის მეკვლეც ყველაზე მეტად ვინც გიყვარს და ვინც ყველაზე მეტად შენია, ის არის ხოლმე. მე მინდა უსურვო ჩვენს მოსახლეობას არ დაკარგოს ხნეობა, იყოს რო იყვიან მობილიზებული როგორც ყოველთვის და ობიექტური და სამართლიანი. ვუსურვობ ყველას ჯანმრთელობას, მშვიდობას, სიყვარულს და ბევრ სიკეთეს. ყველა იმ ადამიანს, ვისაც პირველ რიგში უჭირს აი მას მოუტანოს შვება, ჯანმრთელობიდან დაწყებული, სიდუხჭირედან დამთავრებული. ყველას ვუსურვებ პირველ რიგში ჯანმრთელობას, ბედნიერებას და ოჯახების სიმტკიცეს, სიძლიერეს და გამრავლებას. ეს უნდა ერჩიან ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე. აი ესე რომ გამოცხადდეთ ახლა თქვენ შესარჩევნო კონკურსში. მე მგონი უფრო მეტყვანს ავიღე ვიდრე ამის გარეშე რომ მივიდე. რა გიშლიდღელს? არც არაფერი წავალას. უნდა მოგხრთოთ. პარლამენტში არ მიჩუბეა. არა. იმედია 2019 წელს მუშტიკრივში არ მომიწევს მონაწილეობის მიღება. ლურჯი არ შეიძლება, სადაც ლურჯი არა. ნუ ლურჯი ყოფილიყო უკეთესი იყო, მაგრამ. ტელევიზიებში რო ეწავენ ყველა უფროს ადამიანებს და ჩვენზე უფროსებს რა მოხდება, რომ ერთი ბავშვებს მოეწვევენ და ბავშვები მეც რო ელაპარაკებ რაღაც პოლიტიკურ თემებზე. პოლიტიკოსებზე რა ფიქრობ? პოლიტიკოსებზე მე ვფიქრობ, რომ ისინი ანუ უფრო მეტად იგინებიან და ჩხუბობენ, ვიდრე მუშაობენ და არ მომწონს, როცა ისინი ერთმანეთს ეჩხუბებიან და კამათობენ. პოლიტიკოსები ერთმანეთს ერჩიან, იგინებიან და ჩხუბობენ და რომელი ის პოლიტიკოსები, რომლებიც ერთმანეთს ერჩიან და ჩხუბობენ, სანტა კლაუსი ამ 31 დეკემბერს მათ საჩუქრებს არ მიუტანს. პოლიტიკოსები აქ ამ თავში მოდიან, მე მათ ვუსმენ და უმეტესი ნაწილი ძალიან კარგად დარჩა თავს, მაგრამ მე მათი არ მჯერა, ზოგიერთი იტყუება. ვარდისფერი გოჭი არის სიმდიდრის მომტანი, არის სიხარულის მომტანი და ჩვენ ჩვენი ძალიან კარგ ახალ წელს და უმას უყვარს ბჭყალები და ნათელი ახალი წელი. ვარდისფერი გოჭის წელია და მე ამაზე ვფიქრობ, რომ ბარაქიანი წელია და არის ძალიან მხიარული გოჭი, ვარდისფერი ლოყებიანი და თვითონაც ვარდისფერია და ვისაც ვარდისფერი ლოყები აქვს და პუტკუნა შეიძლება და ამ ახალ წელს გაუმართლოს. მე კვლავ ყოფილვარ დამხმარებელი ოჯახისთვის სხვადასხვა ხილი, პორტოხალი, ბატარინა და იმედია ოჯახის წევრები ვარდისფერი გოჭის შემოყვანას აღამითხოვენ. მე ოჯახის მეკლევ ყოფილვარ და როცა სახლში შევსვლარ, მისურვებია ბარაკა, ბევრი ფული და ასე შემდეგ და შემიტანია ოჯახში ხილი და სუფრა გაგუშლია. პოლიტიკოსებიდან, აი ვის გამოარჩევდი, ვინ მოგწონს? დიმიტრი ხონდაძე ძალიან კარგი კაცია და წყნარია და არასდროს არ ჩხუბობს და კიდე ზაქარია ქუთნაშვილიც მოწონს, კარგ ფორმაშია ხოლმე და ძალიან საყვარელი კაცია. მე ერთერთში კახი კალაძესთან უჭდებოდი. განვიხილავდი თბილისის სასარგებლო თემებს, გავისეირნებდი თბილისის ქუჩებში და აი მივანიშნებდი და ვეტყოდი, რომ აი აქ რა არის შესაძლებელი, აი ამ ნაწილში რა არის და საპროექტებელი და ასე შემდეგ და შევშვიდით გარემოს. მაგალითად, გამონაბოლ ქვი რო არ იყოს და მანქანები რო არ იყოს ამდენი გამონაბოლ ქვი და ასე შემდეგ. ახალ წელს მინდა რომ შეიცვალოს ბევრი რამ. მაგალითად, გამოდეს ჰიბრიდული მოწყობილობები და არ დანაგვიანდეს ქალაქი, კიდე რომ არ დადიოდნენ მათხოვრები ქუჩაში და რო არ იყოს გაჭირვება. და დაიწყო ცოტა გამყარდეს. 2019 წელს მე მინდა რომ ბავშვებს არ ნატრებოდეთ სითბო, წიგნები, საჩუქრები და მშობლებიც არ წავიდნენ უცხოეთში და არ მიატოვონ ბავშვები. არ მინდა რომ იყვნენ გაჭირვებულები და მინდა რომ ბუნება არ იყოს დაბინძურებული და ყველა ვიზრუნოთ დედამიწაზე. გიოცავთ ახალ წელს, გისურვებთ ბედნიერ შობას, ბევრ საჩუქრებს ბავშვებო და კარგად რომ გაატაროთ ეს ახალი წელი ოჯახთან ერთად.